Შეხვედრები საქართველოს პრეზიდენტთან, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მმართველი პარტიისა და ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ევროპარლამენტარების დღის წესრიგი დღეს საქართველოში საკმაოდ დატვირთული იყო. Მთავარი განსახილველი თემა მხარეებს შორის იმ 12 პუნქტიანი რეკომენდაციების განხილვა იყო, რომელიც საქართველომ ევროკომისიისგან მიიღო. Ჩვენ აქ ვიმყოფებით საქართველოს ისტორიის უმნიშვნელოვანეს მომენტში. ევროკავშირმა აღიარა საქართველოს ევროპული პერსპექტივა. Ახლა მთავარი ისაა, თუ როგორ მიიღებს საქართველო კანდიდატის სტატუსს. ევროკომისიამ შეიმუშავა 12 რეკომენდაცია, რომლის შესრულებაზეც ახლა საქართველო მუშაობს. Ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა. Ეს არის უნიკალური შესაძლებლობების ფანჯარა და ჩვენი გზავნილი ევროპარლამენტის სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფიდან თუ პარტიიდან არის ის, რომ ჩვენ მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ ძალას საქართველოში, ხელისუფლებას, მართულ პარტიას და ოპოზიციურ პარტიებს, რომ ერთად იმუშაონ ამ 12 რეკომენდაციის შესრულებაზე. Როგორც ჩანს, მართულ პარტიას აქვს გეგმა, ოპოზიციას აქვს გეგმა, შეიძლება ერთზე მეტიც. Არასამთავრობო ორგანიზაციებსაც აქვთ იდეა, როგორ უნდა იმუშაონ ამ რეკომენდაციების შესრულებაზე. Იმედი გვაქვს, ეს კარგად კოორდინირებული პროცესი იქნება და მასში ყველა პოლიტიკურ ინსტიტუტს უნდა ჰქონდეს როლი, პრეზიდენტს, პარლამენტს, თავმჯდომარეს. Ეს ინკლუზიური პროცესი უნდა იყოს და არა რაღაც ტექნიკური სავარჯიშო. ჩვენ ევროპარლამენტარები თქვენი სახელმწიფოს მოკავშირეები და ქომაგები ვართ და რაც მთავარია, მხარს უჭერთ თქვენს მიზანს, რომ დაუახლოვდეთ ევროპას. ამავე დროს, სანამ ეს მოხდება, აუცილებელია რიგითი კრიტერიუმების დაკმაყოფილება. ეს კრიტერიუმები ცნობილია. ჩვენ ბევრი ინვესტიცია ჩავდეთ თქვენ სახელმწიფოში პირადად და პოლიტიკურადაც, ასევე ფინანსურად. გსურს, რომ ეს ინვესტიცია შედეგის მომტანი იყოს. Და იყო შეხვედრები არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან. დევიდ მაკალისტერმა, სვენ მიქსერმა და ვიოლა ფონ კრამონმა დღეს კიდევ ერთხელ თქვეს, რომ საქართველოს მეგობრები არიან და რომ საქართველოს ომში ჩათრევას არ აპირებენ. შეხვედრის დასრულების შემდეგ სალომე ზურაბიშვილმაც განაცხადა, რომ ბრალდებები თითქოს ევროკავშირის საქართველოსგან მეორე ფრონცელოდება მიუღებელია. Ერთად მუშაობა ნიშნავს პარლამენტში სესიის ფორმით, კომიტეტებში, ანუ ან პლენარულ სხდომაზე, ან კომიტეტებში და ასევე ხელისუფლების მიერ, უმრავლესობის მიერ წარდგენილ სამუშაო ჯგუფებში. ყველგან უნდა ვიმუშაოთ და ყველამ უნდა ყველგან იმუშაოს. Იმაზე ვარის თქვა და ამაზე კი არ გამოვა ასე. Თუ ჩვენ რეალურად გვინდა ის, რასაც რეალურად უჭერს მხარს ჩვენი საზოგადოების 85%. მოგვიანებით ევროპარლამენტარების საკანონმდებლო ორგანოში მივიდნენ, სადაც ოპოზიციისა და მმართველი პარტიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. აქაც მხარეებს შორის მთავარი განსახილველი საკითხი საქართველოს ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მიღება იყო. მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში, ამ ისტორიულ პროცესში, როდესაც ჩვენ უნდა მოვიპოვოთ კანდიდატის სტატუსი, გვეხმარებიან და გვერდში უდგას ამ ქვეყანას ჩვენი დასავლელი პარტნიორები ევროპარლამენტარების სახით და ეს ვიზიტი სწორედ ამის მაჩვენებელია. ისინი კიდევ ერთხელ უდასტურებენ ჩვენი კოლეგები ამ ქვეყანას მხარდაჭერას და მხარდაჭერას იმაში, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და მიუხედავად დაძაბულობისა და აშკარა დემოკრატიული უკუსრისა, რომელიც ქვეყანაში არის, ეს ადასტურებს, რომ ევროპარლამენტი და ევროკავშირი ზოგადად არის ძალიან აქტიურად დაინტერესებული და ჩართული საქართველოს დემოკრატიის გადარჩენის პროცესში და ეს არის მნიშვნელოვანი. Და ასევე საუბარი იმ პროგრესზე, რასაც ქვეყანა მიაღწია ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის კუთხით, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ ეს შეთანხმება არის ქვეყნის ტრანსფორმაციის, ასე ვთქვათ, საუკეთესო გზამკვლევი, რაც ჩვენ გაგვაჩნია ევროკავშირთან და რა თქმა უნდა, ამ შეთანხმების ნაწილი არის რეფორმების ის ნაწილი, რომელიც მოცემულია რეკომენდაციებშიც და ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრეთ ამ რეკომენდაციების შესრულებაზეც. დღეს ევროპარლამენტარებმა თქვეს, რომ 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით ევროკომისია საქართველოს პროგრესს 2022 წლის ბოლოს განიხილავს. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.